The core team, we also foreign weapons package. We only got to fire the PKMs. We were a little bit disappointed. I discussed our sustainment training we conducted in Georgia as well. I would not call my Georgian above the 1 or 2 year the military is. That was probably the best training I've done in 20 years. I know that that's a pretty exciting thing when you get. One of the things I'm proudest of is ჩაუტარეთ ბატალიონის ბრიფინგი, გავაცანით ოპერატიული ვითარება, გაუზიარეთ ერთმანეთს შტაბეშტილებები და მე ვთვლი რომ ვიზიტი იყო სამყაროდ წარმატებული. შეკვირდა რომ მომავალშიც გესტუმრება. ჩვენ ყოველთვის გვიამაყება ქართველი სამხედრო მოსამსახურეების მხარდამხარ ბრძოლა. ისინი ძალიან პროფესიონალი სამხედროები არიან. ამერიკელი საზღვაო ქვეითები ქართველ ჯარისკაცებთან თანამშრომლობას ვაფასებთ და მადლიერებას გამოხატავთ მათ მიმართ.